ამასობაში 19 იანვარია, ნათლისღება და საქართველოს პრეზიდენტმა მიხეილ ყაველაშვილმა მშავრდებულები შეიწყალა. შეიწყალა 613 მშავრდებული. ესეთი მასშტაბური შეწყალება მე არ მახსოვს. სალომე და წინა პრეზიდენტები 5, 6, 9 კაცი შეეწყალებიათ მაქსიმუმ და ხო აი ეგერ ახალმა ჩვენმა პრეზიდენტმა ერთბაშად 613 ადამიანი შეიწყალა, რასაც მივესალმები, ძალიან კარგი ნაბიჯია. 613 ადამიანი დღეს უკვე ოჯახში თან ერთად იქნება და ეგ აღნიშნავს ამ დღესასწაულს. ხო, ყოჩაღ ბატონო პრეზიდენტო, ძალიან თამამი ნაბიჯია და ესეთი მასშტაბური შეწყალება კარგია. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი გვერდი და გააკეთეთ დონაციები.